31 მარტიდან რუმინეთი და ბულგარეთი შენგენის ზონას შეუერთდებიან. Ამგვარად ორივე ქვეყანაზე შენგენის წესები გავრცელდება. Მათ შორის შენგენის ვიზების გაცემასთან დაკავშირებით გაუქმდება შიდა საჰაერო და საზღვაო საზღვრებზე კონტროლი. Ამასთან ევროკავშირის საბჭომ ჯერ კიდევ უნდა შეათანხმოს თარიღი, რომლიდანაც გაუქმდება შემოწმება ბულგარეთს, რუმინეთსა და შენგენის ზონის სხვა ქვეყნებს შორის შიდა სახმელეთო საზღვრებზე. Ევროკომისიის განცხადებით ის გააგრძელებს ევროკავშირის საბჭოს მხარდაჭერას, რომელიც გადაწყვეტს ტილება მიმდინარე წელს იყოს მიღებული. ევროკომისიის განცხადებით ამ ორი სახელმწიფოს შენგენის ზონაში გაწევრიანება აღნიშნულ საერთო სივრცეს უფრო მიმზიდველს გახდის. ბულგარეთისა და რუმინეთის შენგენის ზონაში გაწევრიანების გადაწყვეტილება ევროკავშირის საბჭომ დეკემბერში გამართულ სამიზე მიიღო. ევროკომისიის განცხადებით რუმინეთი და ბულგარეთი მუდმივად ადასტურებენ ევროკავშირის გარე საზღვრების ადეკვატური დაცვის უზრუნველყოფისადმი ერთგულებას და ხელს შეუწყობს შენგენის ზონის შიდა უსაფრთხოებას. Brüsselში ფერმერთა პროტესტი მონაწილეებსა და სამართალდამცავ ორგანოებს შორის ძალადობრივ შეტაკებად გადაიქცა. Გასულ კვირას, მას შემდეგ რაც აქციის მონაწილეებმა მეტროსადგურის შესასვლელთან ცეცხლი გააჩინეს, პოლიცია მათ დასაშლელად ხუთავი აირი და წყლის ჭავლი გამოიყენა. Ერთი ადამიანი მეტროს თანამშრომლებისთვის მოლოტოვის კოქტეილის როლის ბრალდებით დააკავეს. Საქმე ის არის, რომ ევროპის მასშტაბით თვეების განმავლობაში მიმდინარე საპროტესტო პროცესმა გასულ კვირას ბრიუსელშიც გადაინაცვლა. Დემონსტრატები ევროკავშირის administrațiul centrtan care mustațvit politica sa de Ucraina din ia pi saçmlis importsa protestebnen protestis mimdinareobisas Brüsselshi Evrokavshiris tsevri 27 kvaqnis soplis meurnoobis ministri krizisis gadajris ksebze mshelobne fermerebi blokis mier shemushaobul politikas matchoris care mustațvit da mtsvane iniciativebs usamartlo tseseband miichneven protestis dagamqi finetidan saberzdetamde tu polonetidan irlandiamde sruli evropa moitsva ris gamots bloks randomime regulatsiis matchoris pesticidebis gamoqanebaze shezgudvis შერბილება მოუწია. Გასულ კვირას კიდევ ერთხელ გადაიდო ევროკავშირის ეკოსისტემის აღდგენის შესახებ კანონ პროექტის კენჭისხრა. მიუხედავად იმისა, რომ ის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია ევროპის მწვანე შეთანხმებისა, რომლის თანახმადაც ევროპა მსოფლიოში პირველი კლიმატ ნეიტრალური კონტინენტი უნდა გახდეს. Amerikis Shtatebuli Shtatebis Energetikis Departamentma 20 shtatis garemos datsviti proektebis subsidiistvis 6 miliard dollariani dafinansება gamoqo. Saubaria jamshi 33 industriul proektze, romelta mizani nakhshirbadis emisiebis shemtsireba. Rogorc Reuters zers, iniciativa Amerikis Shtatebul Shtatebshi met samushao adgils gaachens da kveqnis konkurentunarianobas gasrtis. Rogorc tsnobilia proektebs kveqnis energetikis divani Jennifer Granholmi Cleveland Cliffs Steel Corpshi vizitisas gamoatskhadebs tavat kompaniis satsarmoki ფედერალური ფონდიდან 500 მილიონ დოლარამდე დაფინანსებას მიიღებს, რათა წყალბადზე მომუშავე ტექნოლოგია და ორი ახალი ელექტროღუმელი დანერგოს, რითაც სათბურის აირების ემისიებს 1 მილიონი ტონით შემცირებს. Granholmis თქვით, ეს ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ყველაზე მასშტაბური ინვესტიციაა, რომელიც ინდუსტრიული დეკარბონიზაციისთვის გაიცემა. ნავარაუდებია, რომ 33 პროექტი ჰაერის დაბინძურებას წელიწადში 14 მილიონი მეტრული ტონა ემისიით შემცირებს, რაც იგივეა, რომ 3 მილიონი შიდა წვის ძრავის მქონე ავტომობილი გზებიდან ერთ შეთ გავაკროთ. Უკვე ცნობილია, რომ 95 მილიონი დოლარიდან 500 მილიონ დოლარამდე დაფინანსებას მიიღებენ ისეთი კომპანიები, როგორებიცაა Dow Chemical, Exxon Mobil, Century Aluminium და სხვა. აღსანიშნავია, რომ დაფინანსება ჯო ბაიდენის საარჩევნო კამპანიის ნაწილია. მეორე ვადით არჩევისთვის პრეზიდენტი სხვა ოფიციალურ პირებთან ერთად ქვეყნის მასშტაბით მოგზაურობს და ადგილობრივ მთავრობებთან ეკონომიკური პოლიტიკის საკითხებს განიხილავს. Reuters ინფორმაციით ხელოვნური ინტელექტის კომპანია OpenAI თავის მთავარ ინვესტორ Microsoft-თან ერთად მონაცემთა ცენტრის პროექტზე მუშაობს, რომლის ღირებულებაც 100 მილიარდ დოლარს აღწევს. პროექტით გათვალისწინებულია ხელოვნური ინტელექტის სუპერკომპიუტერის Stargate-ის შექმნაც, რომლის გამოშვების ვადაც 2028 წელია. გენერაციული AI ტექნოლოგიის სწრაფმა ადაპტაციამ ხელოვნური ინტელექტის მონაცემთა ცენტრებზე მოთხოვნა წარმოუდგენელი ტემპით გაზარდა, რის გამოც გაცილებით ძლიერი ცენტრების მშენებლობის საჭიროებაც გაჩნდა. Სწორედ ამიტომ როს ინფორმაციით Microsoft იქნება კომპანია, რომელიც აქამდე არსებულ ყველაზე მასშტაბურ ცენტრებზე საშუალოდ 100-ჯერ უფრო ძვირად ღირებულ პროექტს აფინანსებს. Reuters ცნობით, Stargate იქნება ყველაზე მასშტაბური სუპერკომპიუტერი, რომელზეც OpenAI Microsoft-თან ერთად მომდევნო წლების განმავლობაში მუშაობს. OpenAI-ის აღმასრულებელი დირექტორის Sam Altman-ის გეგმის თანახმად, კომპანია სხვადასხვა სახის სუპერკომპიუტერს ხუთფაზიანი პროექტის ფარგლებში გამოუშვებს, რომლის მეხუთე ბოლო ფაზაც სწორედ Stargate იქნება. პროექტის ვადებისა და ღირებულების შესახებ უცხოური მედია სააგენტოები აქტიურად იწყობინებიან. წყარო კი Altman-თან დაახლოებული პირია, თუმცა კომპანიების მხრიდან აღნიშნული ინფორმაცია დადასტურებული ჯერ არ არის.